Эх, რა გითხრა საქართველო? ვის მივენდოთ? რა გირჩიო? თავარია გემსახუროს, ვინც არ უნდა აერჩი. ბევრი კარგი რამ გაკეთდა. კარგზე განა ვინმე უბრაზო. მაგრამ გონებ მთელი ეს დრო გვიჯობს ჯამში შევაფასო. უმეტესად რა გესმოდა? ეს მოუკლავთ, იმას შია. ის ტყუილა დაითხოვეს დღეს ის საქმე იმაშია, რომ იმედი ჩაკვდა ხალხში. ყოველი დღე ფერდობია და იმდენმა გადააგდო ვეღარავის ენდობია. უფლის გზაზე მღაღადებლის ხმა არის მის არსაიდან. მორიგ იმედგაცრუებას ალბათ ვეღარც გადაიდა. ამიტომაც გმართებს ფიქრ. ყველა ომში ჭკუა მარჯვობს და ვიღაცა იქნება არცხირს, რომ კალამი გაისარჯოს. გარეშე მტრებს ვინ გამოთვლის. შიდა მტრობაც ხშირად გვთგუნავს. ათეული წლებია, რომ წაღმა სვლის გზა წრეში ბრუნავს. ხსნაკი ახალგაზრდულ ძარღვთა ერთობლივი ცდა აღონის, როცა ხალხის სიყვარული ტახტის ტფობას გადაწონის ჩვენს უთუოდ გვეშველები. წამს გამჩენი იზამს იმდენს, რომ ზვიადის მზე თუ ვერა, მსგავსი მაინც ამოგწყინდეს. დღეს კი როცა მტკივან მზერით ჩვენს ბეთკრულერს დავაცილებ, ხვალაც მოქალაქეობრივ წმენას თვალს ვერ ავაცილებ. მე მივდივარ არჩევნებზე. გულს ვერცერთი ეწყობიან, მაგრამ იმას შემოვხაზავ, ვინც ცოტათის ხვებს ჯობია. თუ ქვეყანა თავს გემხობა და შენს მკერდში გული გიდევს, ნაფშალია მოვალეა სიმართლისთვის აღიღინდეს. მე ვერ გამსჭი დღეს მოღვაწე პოლიტიკურ ფთათა დასებს. ბოლოს ყველას ნადიდკაცარს ისტორია შეაფასებს. ეჰ, რა გითხრათ ქართველები? ვის მივენდოთ? რა გირჩიოთ? თავარია გვიერდგულოს, ვინც არ უნდა ავირჩიოთ.